საღამომშვიდობისა პირდაპირ ეთერში ქრონიკა 8 საათზე. საღამომშვიდობისა. ღია ბიუჯეტის ინდექსი და საქართველოს სრულად გამჭვირვალე ქვეყნების სათავეში მორიგი საერთაშორისო აღიარება. ოცუჩი ბაგებიდან უნივერსიტეტის ქუჩაზე დედაქალაქის ერთ-ერთი მასშტაბური პროექტი დასრულებულია, 260 მეტრის ოთხზოლიანი ხიდი გაიხსნა. უარი ბავშვთა სტომატოლოგიური მომსახურების დაფინანსებაზე გამჭვირვალობის კანონის საბაბით, რატომ გაქრა ბადრი ჯაფარიძე ფონდ ფეატრიზის ვებგვერდის ბორდიდან. რადიკალური ოპოზიციის ლიბერალურ ფაშისტური ქმედებები პრემიერ-მინისტრი განსხვავებული აზრის წინააღმდეგ ბრძოლის მეთოდებს გმობს. ჯანდაცვის მინისტრი პარლამენტში მიხეილ სარჯველაძის მინისტრის საათი. საქართველოს ჩინეთი პირველი პირდაპირი ავია რეისი და ჩართვა თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან. ნაკლები საცობი და კიდევ უფრო ნაკლები დრო. ბაგებისა და უნივერსიტეტის ქუჩის დამაკავშირებელი ხიდი უკვე გაიხსნა, საავტომობილო მოძრაობა დილიდან შესაძლებელია. ეს დედაქალაქის ერთ-ერთი მასშტაბური პროექტია, მასზე ქართული კომპანია მუშაობდა და როგორც მერმა განმარტა, ყველა გამოყენებული დეტალიც კი საქართველოსია წარმოებული. მშენებლობა 2021 წლის სექტემბერში დაიწყო. მაკა აბულაძის რეპორტაჟი. 260 მეტრის სიგრძის ოთხზოლიანი საავტომობილო ხიდი გახსნილია, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე დღეიდან ბაგებიდან უნივერსიტეტის ქუჩაზე მოსახვედრად მოქალაქეებს 2 წუთზე ნაკლები დრო დასჭირდებათ. დროსთან ერთად მოქალაქეებისთვის შემცირდა მანძილიც 6 კილომეტრის ნაცვლად 500 მეტრი და უკვე დღეიდან ბაგებიდან უნივერსიტეტის ქუჩაზე ხართ. დედაქალაქში ბოლო 10 წლეულების ყველაზე მასშტაბური პროექტი დასრულებულია, ყველაზე კმაყოფილი კი ვაკე საბურთალოს და არა მხოლოდ მცხოვრებლები არიან, ანუ ის ადამიანები, რომლებიც ამ დროის განმავლობაში ამ ხიდის გახსნას ყველაზე მეტად ელოდებოდნენ. საბურთალოზე ვცხოვრობ და წლების მართლობით გადაადგილება იყო რთული. გადმოვიდით ვაკეს საბურთალოს გზიდან ბაგების გავლით და გზას მიკოდა საკმაოდ ბევრი დრო. ყოველთვის ყველა გავლაზე უყურებდით, რომ გაიხსნებოდა ეს ხიდი და ძალიან გვიხარია, რომ გაიხსნა. მე ვცხოვრობ ახლა აქ ჯიქიას ქუჩაზე და ნუ ახლა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და არა მარტო ჩვენთვის, მთელი ქალაქისთვის. ბაგები უნივერსიტეტის ქუჩის დამაკავშირებელი საავტომობილო ხიდის მთავარი ფუნქცია, ერთ-ერთი ყველაზე გადატვირთული სატრანსპორტო კვანძის განტვირთვა. საავტომობილო ხიდი დედაქალაქის მერმა პრემიერ-მინისტრთან ერთად გახსნა. ამ პროექტის განხორციელებისათვის მუშაობდა ქართული კომპანია და ყველა დეტალი, რომელიც გამოყენებულია აღნიშნული ხიდის სამუშაოებისთვის, წარმოებულია საქართველოში. ეს არ არის ბოლო პროექტი. ჩვენ კიდევ ბევრ მნიშვნელოვან სამუშაოებს ჩავატარებთ ქალაქში, ბევრ სასიხარულო პროექტებს განვახორციელებთ დედაქალაქში და დარწმუნებული ვარ, თბილისის მოსახლეობა კიდევ უფრო კომფორტულად იცხოვრებს ჩვენს ულამაზეს დედაქალაქში. თავრობის მეთაურმა თქვა, რომ მსგავსი პროექტები არა მხოლოდ სატრანსპორტო თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი, არამედ მას გავლენა ექნება მიმდებარე უბნების განვითარებაზეც. ეს ტერიტორია მე მახსოვს რამდენიმე წლის წინ, როდესაც იყო აბსოლუტურად განუვითარებელი ნაცრისფერი სივრცე ჩვენს ქალაქში და მას შემდეგ რაც განხორციელდა პირველი ინფრასტრუქტურული პროექტები სრულიად შეიცვალა იერსახე ქალაქის ამ ტერიტორიამ, მას შემდეგ განვითარდა გარშემო მთელი სივრცე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქისთვის. რა თქმა უნდა, ეს პროექტი ხელშეუწყობს ქალაქის კიდევ უფრო მეტად განვითარებას, ამიტომ მინდა ვიულოცო ეს დღე თბილისელებს, ყველას, ვისაც უხარია ჩვენი დედაქალაქის განვითარება და მინდა აღვნიშნო, რომ როგორც ყოველთვის ეს პროექტიც განსაკუთრებული გემოვნებით არის შესრულებული. ახალი ხიდის საერთაშორისო სტანდარტების სრული დაცვით აშენდა. შეიძლება ითქვას, რომ ქალაქს ამ მასშტაბის ინფრასტრუქტურა აქამდე არ ჰქონია. ოთხზოლიანი საავტომობილო ხიდი 260 მეტრი სიგრძისა. ტერიტორიაზე მოწყობილია ასფალტის რამდენიმე ფენიანი საფარი, ახალი გარე განათების ბოძები, ტროტუარები და მოაჯირები. ხიდი თავისი გაბარიტებით, წონით და ლოკაციით მართლაც უნიკალურია. დიდი გამოწვევა იყო, იმიტომ რომ არის კალაპოტიდან გამომდინარე 40 მეტრიან, 52 მეტრიან
კოლონები, ბურჯები, ჯერ ესეთი ფაქტი არ ყოფილა ჩვენს ქართულ მშენებლობის რეალობაში, ამ ხელა მალისნაშენის გადატანა ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირზე, ისე კალაპოც არ შეხებია. გამოყენებულია კორტენის მასალა, რაც იმას ნიშნავს, რომ მომავალი 200 წლის პერიოდში ხიდს არ ექნება საექსპლუატაციო ხარჯი. უშუალოდ ხიდი არის 260 მეტრი, თუმცა ბაგების დასახლებიდან, ანუ წკვეთის გადაკეცილიდან უნივერსიტეტის ქუჩამდე მანძილი არის 530 მეტრი. მანამდე რაგაც იყო იმით, თუ რომ წავიდეთ და მოვიდეთ უნივერსიტეტის ქუჩაზე ბიბლიოთეკის შენობასთან, სადაც ეს ხიდი გადადის, არის 6 კილომეტრი და ესე პირდაპირ არის სულ რაღაც 500 მეტრი და ეს თავისთავად მეტყველებს, რომ უმოკლესი მანძილია და სულ რამდენიმე წუთში შეიძლება ერთი ქუჩიდან მეორეზე გადასვლა. თითქმის სამწლიანი ინფრასტრუქტურული სამუშაოების შემდეგ საავტომობილო ხიდის სარგებლობა უკვე შესაძლებელია. პროექტის ჯამური ღირებულება 36 მილიონ 400 ათასი ლარია. ღია ბიუჯეტის ინდექსში საქართველო კვლავ ლიდერია, ეს კი საჯარო ფინანსების სწორად მართვას და გამჭვირვალობას ადასტურებს. 125 სახელმწიფოს შორის პირველი ადგილი მმართველი გუნდის შეფასებით სწორად გატარებული რეფორმების შედეგია. ნინი ჩუბინიძე დეტალებით. 87 ქულა და პირველი ადგილი მსოფლიოს 125 ქვეყანას შორის. ეს შედეგი საქართველოს სრულიად გამჭვირვალე ქვეყნების რიგში ღია ბიუჯეტის ინდექსით დაიკავა. ბიუჯეტის საერთაშორისო პარტნიორობის ორგანიზაციის კვლევით საქართველო მსოფლიოს ქვეყნებს შორის პირველ ადგილს 2021 წლის შემდეგ უკვე ზედიზედ მეორედ იკავებს. აღნიშნული წარმატება საერთაშორისო აღიარება არის საქართველოს მიერ განხორციელებული რეფორმების საჯარო ფინანსების მიმართულებით. ბუნებრივია, აღნიშნული მიმართულებით რეფორმები კვლავაც გაგრძელდება მომავალში. გამოქვეყნებული კვლევით ქვეყნის რეიტინგმა მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა ბიუჯეტის ზედამხედველობის მიმართულებითაც, სადაც საქართველოს შეფასება 74-დან 83 ქულამდე გაიზარდა და შესაბამისად 21 ადგილიდან მე-5 ადგილზე გადაინაცვლა. მიზანმიმართული სიცრუის ფონზე გამოქვეყნებულ შედეგებს წარმატებული პოლიტიკის დასტურად მიიჩნევს პარლამენტის თავმჯდომარე. მთავრობის მეთაური შეფასებით კი საქართველოს გამჭვირვალობის კუთხით მთელი მსოფლიოს მასშტაბით გამორჩეულია. მე პირადად მივიღე გადაწყვეტილება ყველა სამთავრობო განკარგულების თუ დადგენილების გასაჯაროების თაობაზე და ბიუჯეტის გამჭვირვალობის ინდექსიც არის ამის კიდევ ერთი დასტური. ერთადერთი სფერო სახელმწიფოში, რომელიც არ იყო აქამდე გამჭვირვალე, ეს იყო სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციების სფერო. შესაბამისად, ეს სფერო საჯაროებდა მოწესრიგებას, გამჭვირვალობას და ამ კუთხითაც არის მნიშვნელოვანი ეს კანონი, რომელიც ჩვენ მივიღეთ საქართველოს პარლამენტში. მიზანმიმართული სიცრუისა და ჭორების ქარიშხალში გამოქვეყნდა 2023 წლის ღია ბიუჯეტის ინდექსი, რომლის მიხედვითაც მსოფლიოს 125 ქვეყანას შორის საქართველო პირველ ადგილზეა. ამის ფონზე ისმის კითხვა, ვინმე შეუძლია ახსნას, თუ საქართველოს მთავრობა მართლაც რუსი, კორუმპირებული და უუნაროა, ჩვენი ბიუჯეტი როგორ ხდება ყველაზე გამჭვირვალე მსოფლიოს მასშტაბით. ეს ის საკითხია, რომელიც ადასტურებს, რომ ჩვენი ოპონენტები შინდაგარეთ ცხოვრობენ მათივე შექმნილ სამყაროში, სადაც ფაქტებს მნიშვნელობა არ აქვს და მხოლოდ ურთიერთგაზიარებული სიცრუე წარმოადგენს რეალობას. საბედნიეროდ ყველაზე მთავარია ხალხი, ქართველი ხალხი, ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი ამომრჩეველი, რომელიც თავისუფალ არჩევნებში ხმის მიცემის გზით იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას იმაზე, თუ ვინ უნდა მართოს ქვეყანა. ბიუჯეტის საერთაშორისო პარტნიორობის ორგანიზაციის კვლევით საქართველოს 2012 წლიდან ბიუჯეტის გამჭვირვალობის მიხედვით შეზღუდული გამჭვირვალობის ქვეყნების ჯგუფიდან 2017 წელს მოწინავე სრულიად გამჭვირვალე ქვეყნების რიგში გადაინაცვლა. მართლ გუნჯი აღნიშნავენ, რომ ეს შედეგები საჯარო ფინანსების მართვის მიმართულებით საქართველოს რეფორმების საერთაშორისო აღიარებაა. განსაკუთრებით ბოლო წლებში გვაქვს ჩვენ მიღწევები ბევრი მიმართულებით და რა თქმა უნდა ეს თვალსაჩინოა და ძალიან მიხარია, რომ იდგმება ისეთი ნაბიჯები რეფორმების თვალსაზრისით, რომ ხდებით მოწინავე ქვეყანა ყველანაირი თვალსაზრისით, ყველანაირი კრიტერიუმებით. ეს რა თქმა უნდა ხელშეუწყობს და დაგვეხმარება ევროინტეგრაციის პროცესში, თუ იქნება ჯანსაღი მიდგომები და დამოკიდებულება და არა ისეთი, როგორც მაგალითად კანდიდატის სტატუსთან მიმართებაში იყო შანტაჟი და პოლიტიკური სპეკულაციები კანდიდატის სტატუსზე. ანხორციელებს ზედამხედველობას, თუ როგორ იხარჯება ბიუჯეტი. და მას გვეუნებია, რომ ბიუჯეტი იხარჯება სუფთად და მინიმალური კორუფციული ნიშნებით. და ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში. აი ეს ამას ნიშნავს. ჩვენს ევროპელ პარტნიორებს კიდევ ერთხელ უთხრათ. როგორ შეიძლება ამ ქვეყანაზე ვინმეს სიტყვა შეუბრუნდეს? როგორ შეიძლება სახელმწიფო ბიუჯეტი იყოს გამჭვირვალე პირველ ადგილას და იმ ქვეყანასთან პრეტენზია ქონდეს ვინმეს?
ან კორუფციის დონესთან, ან სამართლიან ობიექტურ მიდგომასთან, ან საზოგადოების ჩართულობასთან. Ღია ბიუჯეტის კვლევა ორ წელიწადში ერთხელ ტარდება. ბიუჯეტის საერთაშორისო პარტნიორობის ორგანიზაცია დამოუკიდებელი არაკომერციული ორგანიზაცია, რომელიც არასამთავრობო სექტორის მხარდაჭერით გამჭვირვალობის შეფასებას მთელ მსოფლიოში ახორციელებს. Онში ბავშვთა სტომატოლოგიურ მომსახურებას საფრთხე არ ემუქრეა. ფეატრიზის მიერ შეჩერებულ პროექტს მუნიციპალიტეტის მერია არა ნაწილობრივ, უკვე სრულად უზრუნველყოფს. გამჭვირვალობის კანონის საბაბით მიღებული გადაწყვეტილების გასაჯაროვებიდან რამდენიმე საათში ფონდმა ვებგვერდიდან ბადრი ჯაფარიძე ბორდის წევრთა სიიდან გააქრო. ლელუს ლიდერს ახლა თავის მართლება უწევს. ეს შემთხვევა კი ხელისუფლებისთვის ორ რამეს აჩვენებს ნათლად. ის, რომ გამჭვირვალობის კანონმა ბევრი ორგანიზაციის რეალური მიზნები გააცხადა და ამ სქემას სიმულაციისთვის კიდევ გამოიყენებენ. ნინო არგლიანი გიამბობთ. გამჭვირვალობის კანონის სახელით ფონდი ფეატრიზი პირველია, ვინც ონის მუნიციპალიტეტში ბავშვებისთვის უფასო სტომატოლოგიური მომსახურების პროექტიდან გადის. ფონდი უარს ამბობს პროექტზე, სადაც მათი ფინანსური დონაცია მხოლოდ მომსახურებასა და მედიკამენტებზე უნდა გავრცელებულიყო. ოფიციალურ მიზეზად ჯერ არამოქმედებული კანონი სახელდება, არაოფიციალური მიზეზი კი ლელოს ლიდერი ბადრი ჯაფარიძეა, რომელიც წლებია ფეატრიზის ბორჩია და ამ მტკიცებულების გაქრობა ფონდმა ვებგვერდიდან დააგვიანა. ეთყობა ძველი იყო დარჩენილი 4 წლის წინ ვარ გადამდგარი მე შემზე ეს გითხათ, მაგრამ დანიელების გადაწყვეტილება არის ძალიან მარტივი. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ვეწეოდით ქველმოქმედებას, მათ შორის ჩემი თხოვნითაც, და ქველმოქმედების გამო არ გვინდა დაგვერქვას უცხოური ძალის ინტერესების გამტარებლები და არ დავრეგისტრირდებით. ლელოს ლიდერი განცხადების პირველ ნაწილში თავს იმართლებს, მეორე ნაწილში კი ადასტურებს, რომ ბავშვებისთვის სტომატოლოგიურ მომსახურებაზე ფონდის უარი პოლიტიკაზე გადის. თავად მუნიციპალიტეტში ფეატრიზის პოლიტიკურ დემარშს პროექტის სრული დაფინანსებით პასუხობენ. ისედაც მერია უზრუნველყოფდა სტომატოლოგიური კაბინეტის სრულად აღჭურვა კეთილმოწყობას. ონის მუნიციპალიტეტში, ქალაქონში განხორციელდება პროექტი აუცილებლად, რომელიც გულისხმობს 2-დან 18 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის და მოზარდებისთვის უფასოდ, სრულიად უფასოდ სტომატოლოგიურ მომსახურებას. მე ვფიქრობ, მათი მხრიდან ეს არის ძალიან უპასუხებლო, ძმილად რო ვთქვა, უპასუხისმგებლო საქციელი არის და რა თქმა უნდა შეურაცხყოფელი არის ჩვენთვის და ჩვენი მოქალაქეებისთვის. პოლიტიკურ სიმდაბლედ უფასებს სახელისუფლებო პარტია ფონდს ამოფარებულ ლელოს პოლიტიკურ დესტრუქციას. მართველი გუნდისთვის ჯერ არამოქმედებულმა კანონმა უკვე გამოაჩინა, ვინ დგას ფონდების თუ არასამთავრობოების უკან. ამაზე მეტი სიმდაბლე რა შეიძლება იყოს? მე უბრალოდ არ ვიცი. სინამდვილეში ეს არ არის არავითარი დამოუკიდებელი NGO. ბორდის თავმჯდომარე ყველამ გაიგო, რომ არის ბადრი ჯაფარიძე, შესაბამისად ეს არის ლელოსთან დაკავშირებული NGO, რომელიც კონკრეტული ბიზნეს ინტერესების დაცვასთანაც არის დაკავშირებული, რაც ამბროლავრის და ონის მუნიციპალიტეტებში ხორციელდება. ეს არის უბრალოდ სამარცხენო საქციელი, ვითომ NGO-მ შეუწყვიტა ბავშვებს სტომატოლოგიური მომსახურების გაწევა. აქ საქმე გვაქვს სიმულაციასთან, ვითომ კანონის ეფექტთან, რო თითქოს რაღაცა პროცესები უნდა დაიძრას, ისეთი პროცესები, რომელიც შეუქცევადი ნეგატიური შედეგის მომტანი შეიძლება იყოს. ეს ერთი და მეორე განწყობა და სურვილი, რა თქმა უნდა, ოპოზიციონერი ჯგუფებისა, რომ საქართველოში მართლაც იქნება რამენაირად გამოვიდეს და დაიძრას რაღაც ნეგატიური ტენდენციები, რომ ეს უარყოფითი ასახვა ყოველ ამ ყველაფერმა მოსახლეობის ინტერესებზე. ფეატრიზის გეგმით მოქმედებას სხვა არასამთავრობოების განაცელოდება ქართული ოცნება. საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ ასე გაიშიფრება ყველა, ვისთვის რა არის უპირატესი. ნახავთ იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს და იმ პროექტებს, რომლებიც ატარებდნენ პოლიტიკურ მიზნობრიობას და პოლიტიკურ ინტერესს და არა იმ რეალურად თითქოს გასაჯაროვებულ ინტერესს. ჩემთვის ცნობილი არის გარემოს დაცვის კომიტეტიდან, როდესაც მათ ისინი სარგებლობდნენ სოჭის გირჩის ექსპორტის ლიცენზიით. ანუ მე მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ ვითომ საქველმოქმედო აქტი, რომელსაც ისინი ახორციელებენ, რეალურად მინიმალური სოციალური პასუხისმგებლობა არის იმ ადამიანების და იმ რეგიონის მიმართ, საიდანაც უნიკალური ქართული რესურსი გააქვთ და ექსპორტს ახორციელებენ. როდესაც იმ მხარის, იმ კუთხის, იმ ადამიანების მეშვეობით ჩვენ
საკმაოდ სერიოზულ ფულს შოულობ ბიზნესისთვის. დასაკვირველია ნორმალური გადაწყვეტილება. ის რომ ამას აჩერებ, ბადებს ეჭვს, რომ შენ რაღაც წინა საარჩევნო პერიოდში ქონდა მობილიზება რაღაც გარკვეული რესურსების, იმისათვის მერე გამოეყენებინა ეს ლელოს თავის საარჩევნო პროგრამაში. ვებგვერდზე მოძიებული ინფორმაციის მიხედვით ფონდი ფიატრიზი ცოტა ფულს ხარჯავს სოციალურ პროექტებში, ხოლო ბევრ ფულს შოულობს სოჭის გირჩის ექსპორტში. ანუ ბიზნესად ქცეული ბადრი ჯაფარიძის ფონდი პოლიტიკურ პლატფორმად იქცა. კიდევ ერთი გამოგონილი ამბავი კი ანაკლიის სპორტის პროექტს ეხება და აქაც ლელო ფიგურირებს, რომელიც ამტკიცებდა, რომ ინვესტორი სანქცირებულია. რეალურად ჩინური კონსორციუმი ამერიკის შეერთებული შტატების კომერციის დეპარტამენტის სიაშია, რაც სანქციებთან არაფერ კავშირშია. არც კომპანიების აქტივს ბლოკავს ეს ფაქტი და არც პროექტს შეუქმნის საფრთხეს. ხანმოკლე ტყუილი და რეალობა სოფო ბერიძის სიუჟეტში. ეს შტატების კომერციის დეპარტამენტის ოფიციალური დოკუმენტია, სადაც ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტის ტენდერში გამარჯვებული ჩინური კონსორციუმი და მისი რამდენიმე შვილობილი კომპანია ენთაითი ლისტში იძებნება. ამ სიაში მოხვედრა მხოლოდ კონკრეტული ტრანზაქციების განხორციელების შეზღუდვას გულისხმობს და არა მათ დასანქცირებას. ეკონომიკის სამინისტრო პოლიტიკური ოპონენტების ბრალდებებზე პასუხად განმარტავს, რომ აღნიშნული შეზღუდვები არ წარმოადგენს კომპანიების აქტივების მაბლოკირებელ სანქციებს და არ ზღუდავს ფინანსურ ტრანზაქციებს, თუ ის არ არის დაკავშირებული ექსპორტთან, რეექსპორტთან და დოკუმენტში მითითებულ სხვა ტრანსფერებთან. ამერიკული კომპანიები ამავე დეპარტამენტის მრეწველობისა და უსაფრთხოების ბიუროდან საჭიროებენ სპეციალურ ნებართვას, თუ მათ სურთ სიაში არსებულ კომპანიებთან განახორციელონ გარკვეული ტრანზაქციები, როგორიც არის ექსპორტი, რეექსპორტი, შიდა სახელმწიფოებრივი საქონლის ან ტექნოლოგიების ტრანსფერებზე გატანა. ზემოცნობილ კომპანიების სპეციალურ სიებში შეყვანა გულისხმობს მათთან გარკვეული ტრანზაქციების განხორციელებისას ამერიკული კომპანიებისთვის დამატებით ვალდებულებას მოიპოვონ სპეციალური ნებართვა. ჩინური კომპანიის დისკრედიტაციის მცდელობა პრეზენტაციიდან მალევე დაიწყო ლელომ, ანუ პარტიამ, რომლის ლიდერებმაც ანაკლიის პორტის აშენება სახელმწიფოს მხრიდან ხელშეწყობის მიუხედავად მაინც ვერ შეძლეს. ლელოს ნარატივს აყვნენ სხვებიც და დაამატეს, რომ სტრატეგიულ ობიექტზე ჩინური კომპანიის შემოსვლა ქვეყნის უსაფრთხოებისთვის საფრთხის შემცველია. ჩვენ საუბრობთ ჩინურ კომპანიაზე, რომელიც დასანქცირებულია, რომელზეც სისხლის სამართლის საქმეები აღძრული მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში. საქართველოს აღმოსავლეთ დასავლეთის კარიბჭის დაკავება არა დემოკრატიული, არა დასავლური ქვეყნის მიერ არის სერიოზული ეროვნული უსაფრთხოების პროექტი. პრობლემა ოპონენტების უსაფუძვლო ბრალდებების ფონზე დღეს მართველი უმრავლესობიდან განიმარტა, რომ ტენდერის გამოცხადებამდე ხელისუფლებას კომუნიკაცია ჰქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, შეთავაზებით, რომ პორტის მშენებლობაზე პასუხისმგებლობა სწორედ ამერიკულ მხარეს აეღო. საპარლამენტო უმრავლესობა ქვეყნისთვის ანაკლიის პორტის სტრატეგიულ მნიშვნელობაზე საუბრობს, რამაც საქართველოს სხვა ყველაფერთან ერთად საერთაშორისო ბაზრებზე ინტეგრაცია უნდა უზრუნველყოს. კვირთები, რომელსაც გაიაროს ანაკლიის პორტში, არის აღმოსავლეთიდან დასავლეთის მიმართულებით არსებული გადაზიდვები, ხოლო ყველაზე მეტი ტვირთბრუნვის შემქმნელი წყარო ამ შემთხვევაში არის ჩინეთი. შესაბამისად, ის რომ ჩინური კომპანია იქნება ჩართული, ეს თავისთავად ამ პორტის ინტერესებშია და ამ პორტის წარმატების ერთ-ერთი ფუნდამენტური ფაქტორია. გვაქვს ინფორმაცია, რომ ტენდერის გამოცხადებამდე იყო არაერთი კომუნიკაცია და შეთავაზება ამერიკის ოფიციოზის მიმართ, რომ სწორედ მათ აეღოთ პორტის მშენებლობაზე პასუხისმგებლობა და შემოეყვანათ კომპანია, რომელიც ვალდებულებებს პირნათლად შეასრულებდა, მაგრამ აქაც ნულოვანი ინტერესი იქნა გამოჩენილი. მარტივ და რიტორიკულ კითხვას დავსვამთ ისეთ პირობებში, როდესაც საქართველოს მთავრობა მოწოდებული იყო ქვეყანაში ანაკლიის პორტის პროექტი სწორედ ამერიკულ კომპანიას განეხორციელებინა, რა გახდა შეფერხების და უარის მიზეზი. პირდაპირ უნდა ითქვას, რომ ამერიკის ინტერესი არ არის არც საქართველოს და მით უმეტეს არც ევროპის ეკონომიკის გაძლიერება და აქ წარმატებული პროექტების განხორციელება. მომგებიანი პროექტის მიმართ სხვა ქვეყნების მხრიდან ინტერესის ნაკლებობა კითხვებს უჩენს პრემიერ-მინისტრსაც, თუმცა ირაკლი კობახიძე დარწმუნებულია, რომ პორტის ტენდერში ჩინური კონსორციუმის გამარჯვება იმის გარანტიაა, რომ პროექტი უმაღლეს დონეზე განხორციელდება.
სპეკულაციები არის უადგილო, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ვინც დაიწყო ეს სპეკულაციები, იღებს საგრანტო დაფინანსებას უცხოური საეჭვო წყაროებიდან და სწორედ ამით არის ნაკარნახავი ანტიჩინური კამპანია უკაცრავად, რომელსაც ეს შესაბამისი პოლიტიკოსები და მათი NGO-ები აწარმოებენ. რაც ეხება სხვა სახელმწიფოებს, მათ შეეძლოთ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ დაინტერესებინათ კონკრეტული კომპანიები ამ პროექტით, რომელიც არის მომგებიანი, თუმცა სამცხოვრად ეს ასე არ მოხდა. ტენდერში გამარჯვებული კონსორციუმი წარმოადგენს უმსხვილეს ჩინურ კომპანიას, რომელიც ახორციელებს სამშენებლო საქმიანობას ეკონომიკის თითქმის ყველა სექტორში. კონსორციუმი მათივე ვებგვერდის თანახმად ჩართულია არა ერთი პორტის პროექტის განხორციელება მშენებლობაში, ჩინეთის გარდა, მათ შორის ისრაელშიც. ჩინური კონსორციუმის იმიჯის დაზიანების მცდელობის პარალელურად ხაზარაძე ადასტურებს, რომ მანაკლის პორტზე მუშაობისას ამ ქვეყნის წარმომადგენლებთან კომუნიკაცია თავადაც ჰქონდა. სახელმწიფომ სწორედ მათ მიერ ჩავარდნილი პროექტი გადაარჩინა. კრიტიკა წარუმატებლობის შემდეგ. მეგინ არსავიძე გიამბობთ. ანაკლიის პორტის ჩავარდნილი პროექტის ავტორები ხაზარაძე და ჯაფარიძე ხელისუფლების მიერ მიღწეული წარმატებით გამოწვეულ გაღიზიანებას ვერ მალავენ. სწორედ მათ ვერ შეასრულეს შეთანხმება, რომლის მიხედვით 2020 წელს ანაკლიის პორტს ოპერირება უნდა დაეწყო. სამწლიანი თანამშრომლობის განმავლობაში ანაკლიის კონსორციუმის მხრიდან ვადები არაერთხელ დაირღვა. სახელმწიფოს მხრიდან ხელშეწყობისა და რამდენიმე გადავადების მიუხედავად კონსორციუმმა ვალდებულებები მაინც ვერ შეასრულა. 2020 წელს მთავრობის გადაწყვეტილებით თანამშრომლობა დასრულდა. პროექტის ჩაგდება არიკმარეს და ლელოს ლიდერებმა საერთაშორისო არბიტრაჟს მიმართეს, სადაც საქართველოს მთავრობისგან სოლიდურ თანხას ითხოვენ. ხანდაზმულ თაღლითებად წოდებული ხაზარაძე ჯაფარიძე, რომლებმაც აღებული ვალდებულება ვერ შეასრულეს, ახლა ჩინურ კომპანიას იწუნებენ და რუსულ ინტერესებზე საუბრობენ. ეს იმ ფონზე, როდესაც ჩინურ კომპანიასთან თანამშრომლობა მათი შეთავაზება იყო. მამუკა ხაზარაძემ დღეს ჩინურ კომპანიასთან კომუნიკაცია ვეღარ დამალა. შეხვედრილო ამ ჩინურ ბევრ კომპანიას და მათ ვთავაზობდი შემოსვლას ანაკლიის პროექტში იმ ესე თქვათ კონსორციუმში, სადაც იყვნენ ამერიკელებიც, ევროპელებიც, ქართველებიც. ეთყობა ახლა რუსეთმა ქართულოს ნებას მისცა ნებართვა. შემოიყვანეს სანქცირებული ინვესტორი. სახელმწიფო გუნდი ხაზარაძე ჯაფარიძის მიერ ვალდებულებების დარღვევაში კორუფციულ ინტერესებს ხედავს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ყოფილი ბანკირები ახლა ცდილობენ მათი წარუმატებლობა ხელისუფლებას დააბრალონ. წლების განმავლობაში ვერ შეძლეს ინვესტორის მოზიდვა. შესაბამისად ეს არის მათი პასუხისმგებლობა, თუმცა ცდილობენ ამ პასუხისმგებლობის ხვაზე გადატანა. დაასახელო ინვესტორი, რომელიც მოიზიდეს ამ წლების განმავლობაში. მათი მხრიდან საუბარი იმაზე, რომ ხელი შეეშალათ, არის სრული სპეკულაცია. არათუ ხელი არ შეგვიშლია ჩვენ ამ პროექტის განხორციელებისთვის, კონსტიტუციაშიც კი ჩაუწერეთ ანაკლიის პროექტი იმისათვის, რომ გაადვილებოდათ ინვესტორის მოზიდვა, თუმცა კონსტიტუციური დათქმის პირობებშიც კი ვერ მოახერხეს ვერც ერთი ინვესტორის დაინტერესება. რატო? იმიტომ რომ მათ ჰქონდათ სინამდვილეში სავარაუდოდ კორუფციული ინტერესები და არა რეალურად პორტის განვითარების ინტერესები. მართველი პარტიიდან მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს შეახსენეს, თუ როგორ იყო მათი დამოკიდებულება კონსტიტუციით განსაზღვრული პროექტის მიმართ. თავიდანვე განწერული იყო მარცხისთვის პროექტი, რომელიც ხაზარაძემ წამოიწყო. წარმოიდგინეთ, რამდენი ხანი იყო გასული, არანაირი წინსვლა, არანაირი წინგადადგმული ბიუჯეტი, არანაირი დაფინანსება. ფოთხო უნდა იყოს სახელმწიფოს დაეფინანსებინა. თუ სახელმწიფო დააფინანსებდა, ხაზარაძე რა საჭირო იყო? მაშინ წარმოუდგენელი იყო. იცის, რომ დიდი შეცდომა დაუშვა, ეს ასახული იქნა მათ შორის საარჩევნოდ, როდესაც ყველა ეტყვის, თუ ჩამოვა სამეგრელოში თავისი დამწვარი მუსტანგით, ყველა ეტყვის, რომ შენ ბიძია, რომ გაიმარჯვე, თუ ფული არ ქონდა, თუ იმის შესაძლებლობა არ ქონდა, რატო დააკარგინა ამ ქვეყანას ეს წლებიო? ეტყვიან ჩემი მეგრელები ამას. თურმე 400 მილიონი დოლარი ჩვენ უნდა მიგვეცა სახელმწიფოს, ესე იგი რისკები სახელმწიფოს უნდა აიღო და მოგება ხაზარაძეს უნდა წაიღო. ბანკში აერია, მე მგონი. ხელისუფლების მიერ გადადგმული კონკრეტული ნაბიჯებით რადიკალებს შორის განსაკუთრებულად სწორედ ლელოს წარმომადგენლები გაღიზიანდნენ. აკრიტიკებენ ქართული ოცნების მიერ იმ პროექტის განხორციელების დაწყებას, რომელიც თავად ვერ შეასრულეს. ხმაურ ესტონეთის საკანონმდებლო ორგანოში მიზეზი ქვეყნის პირველი პირების მიერ საქართველოს შიდა საქმეებში უხეში ჩარევა იყო. მეტის თბილისში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებსა და კიევის მაიდანს შორის ესტონეთის ხელისუფლების წარმომადგენელმა ტოლობის ნიშანი დასვა. საქმე იქამდე მივიდა, რომ კითხვა პასუხის რეჟიმი სიტყვიერ დაპირისპირებაში გადაიზარდა. თბილისიდან კოლეგებს კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ მაიდანს საქართველოში ვერავინ აღირსება. მარიამ ქართველიშვილის რეპორტაჟი.
kusagil akrediteeritud diplomaat. Estonetis საკანონმდებლო ორგანოში ხმაური მას შემდეგ დაიწყო, რაც რეგლამენტით გათვალისწინებული საკითხი ესტონეთის საქართველოს ურთიერთობების განხილვა დაიწყო. ესტონეთის პირველი დიპლომატისგან არა დიპლომატიური ნაბიჯების ახსნისას პრემიერ-მინისტრმა გამჭირვალობის კანონის საწინააღმდეგო პროტესტი არც მეტი არც ნაკლები მაიდანის ანალოგად გამოაცხადა. მწვავე კითხვები იმ დეპუტატებს ჰქონდათ, ვისთვისაც ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თბილისში ანტისამთავრობო აქციაზე გამოჩენა და სცენიდან პოლიტიკური განცხადება მიუღებელი აღმოჩნდა. ვითხოვ თქვენგან პასუხს, მისაღებია თუ არა თქვენი მთავრობის საგარეო საქმეთა მინისტრის ასეთი საქციელი და თუ ასეა შეუძლიათ თუ არა სხვა ქვეყნებს ანალოგიურად ჩაერიონ ესტონეთის შიდა საქმეებში. შეგეკამათებოდით, რომ ერთ-ერთ დემონსტრაციაში მონაწილეობის მიღება ავტომატურად ქვეყნის შიდა საქმეში ჩარევა. თუ დაფიქრდებით, თუ როგორი იყო უკრაინული მაიდნის დემონსტრაციები, იქ ძალიან ბევრი ევროპელი პოლიტიკოსი იყო. უამრავი ხალხი გამოვიდა უკრაინელი ხალხის მხარდაჭერის გამოსახატად, რომლებმაც ანალოგიურად ევროპული გზა აირჩიეს. მათ სურდათ ევროკავშირთან ყოფნა და გააპროტესტეს ფაქტი, რომ მაშინდელი პრეზიდენტი რეალურად ცდილობდა ქვეყანა რუსეთისკენ მიებრუნებინა. ეს ის ანალოგია, რაც ახლა საქართველოში ხდება. ეს პრემიერ-მინისტრთან კითხვა პასუხის რეჟიმის სიტყვერ დაპირისპირებაში გადაიზარდა. საქმე იქამდეც მივიდა, რომ დეპუტატმა კალას დიპლომატიური ურთიერთობების შესახებ ვენის კონვენციაში ახსენა. ქალბატონო პრეზიდენტო, მეგონა აღარ გამაგვირვებდით, მაგრამ თქვენი უგუნურება მაინც გასაგვირია. თქვენ არ გესმით, რას ნიშნავს იყო მთავრობის წევრი და ამ სახის აქციაში მიიღო მონაწილეობა. არ გესმით, რას ნიშნავს იყო სადმე აკრედიტებული დიპლომატი და მიიღო მონაწილეობა რაღაც დემონსტრაციაში. წაკითხული გაქვთ დიპლომატიური ურთიერთობების შესახებ ვენის კონვენცია. როგორც ჩვენ გვესმის, საერთაშორისო ურთიერთობებში არსებული წესები, რომლებიც აქამდე მოქმედებდა, თქვენ ფეხქვეშ გათელეთ. ძალიან კარგად მესმის დიპლომატის განსხვავება და ამ შემთხვევაში ის საგარეო საქმეთა მინისტრი პოლიტიკოსია. რა თქმა უნდა, დიპლომატები არიან ელჩები, თუმცა ამ მომენტში არის სიტუაცია, როდესაც ქართულ ხალხს სურს საქართველო ევროკავშირის გზაზე იაროს. მესამე ქვეყნის პირველი დიპლომატის მონაწილეობა ანტისამთავრობო აქციაში არის თუ არა ჩარევა ქვეყნის შიდა საქმეებში? კითხვა დეპუტატმა კაია კალას სამჯერ დაუსვა, თუმცა კონკრეტული პასუხი ვერ მიიღო. თქვენ არ უპასუხეთ კითხვას, იყო თუ არა მიზანშეწონილი საგარეო საქმეთა მინისტრის მონაწილეობა მიტინგში იმ ფორმით, რა ფორმითაც მან მიიღო მონაწილეობა. მოდით გადავიდეთ მესამე მცდელობაზე და გავიმეორებ კითხვას, ვინაიდან თქვენ ამ კითხვისთვის პასუხი არ გაგიციათ. მოიწონებდით, თუ მესამე ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი ოპოზიციის მიერ ორგანიზებულ თქვენი მთავრობის საწინააღმდეგო დემონსტრაციაში მიიღებდა მონაწილეობას, იქ სიტყვით გამოვიდოდა და ხალხს თქვენი მთავრობის დამხობისკენ მოუწოდებდა? სწორედ ეს გააკეთა ცახკნამ თბილისში. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ძალიან მტკივნეულად გამოეხმაურა. ახლა პაპუაშვილი ცალსახად ამბობს, რომ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დემონსტრაციაზე გამოჩენას ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევად განიხილავს და მოსაზრებას მხოლოდ ვიზიარებ. დემონსტრაციაში მონაწილეობის მიღებაზე მას ჩვენთან არ უსაუბრია, მის გამოსვლას არ შევაფასებ. არაფრის მოწონება და დადასტურება არ მჭირდება. იმ გაგებით, რომ ჩვენ აზრის და სიტყვის თავისუფლება გვაქვს და მე არ ვამოწმებ ახლა შენობის წინ დემონსტრაციაზე, ვინ შეიძლება იმყოფებოდეს. ამ ხრივ ნებართვას არავინ მთხოვს და არც არის საჭირო. ეს თავისუფალი ქვეყანაა მათთვის, ვინც აქციას დაესწრება. ესტონელი დეპუტატებისთვის გაუგებარი აღმოჩნდა, რატომ არის კანონი გამჭირვალობის შესახებ ევროპაში ევროპული, ამერიკაში ამერიკული, ხოლო საქართველოში რუსული. თითქმის ორსაათიანი ხმაურიანი დებატებიდან გაირკვა, რომ ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრს არც აქციაზე გამოსვლა და არც სცენიდან მიმართვის ტექსტი შეთანხმებული არ ჰქონია. მაიდანთან პარალელები და ესტონელი დიპლომატის არადიპლომატიურ ქმედებაზე შეფასების ნაცვლად ოპოზიცია ისევ ხელისუფლების კრიტიკას ირჩევს. ახლა ესტონეთის მთავრობის წარმომადგენლის თურმე განცხადებაზე უნდა გავაკეთო კომენტარი, როცა 100,000 ადამიანს არ უსმენს თვითონ. შეფასებისას მკაცრია ოფიციალური თბილისი. მართულ გუნჩი ამბობენ, რომ მაიდანი არ იქნება. კანონი ევროპულია და პარტნიორებისგან ახლა ევროპულ გზაზე მხარდაჭერის მოლოდინში არიან. ის, რომ საგარეო საქმეთა მინისტრი პრემიერის თანხმობის გარეშე მონაწილეობს საქართველოში ოპოზიციურ აქციაში, ეს მეტყველებს არასერიოზულობაზე, რომელიც კონკრეტულ სტრუქტურაში იკვეთება. ძალიან სამწუხაროა ეს ყველაფერი, თუმცა ნუ ეს არის მათი საქმე. მაიდანს ვერავინ ვერ ეღირსება საქართველოში. მე მინდა შეგახსენოთ უკრაინისთვის რა იყო მაიდნის შედეგები. მაშინ რეალურად გარედან დანიშნეს
Ucrainis, Khelisupleba, Gerard Khelmere, Meoret, და Sabalo Jamshi, Vince Danish Nagaridan, Khelisupleba, Imas Paskol Bagar, Augia, Imolenebse, Romlebi, Chemdek, Kanutarda, Ukrainashi. All as a meta trasuna Gautula, Tesarichuan Kernis, Tamogi Deblub, Emperor Swab, Ravin, Raigabs, Paskolobas, Chuan Kernis, Interested Bistatsos, Irda Pirichari, Sulso Kernis, Politikashi, Kadamian, Romet, Vitom, Chueni Megobrebiarian, Vitom Gulishet, Sakatoz, Irda Pirver Malawen, Masrom. Igiwe Maidanis ganmeoreba undodat 2014-ში რაც უკრაინაში კიევში მოხდა. Საკეული პოლიტიკოსები მიუხედავთ იმისა, რომ ისინი კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას თუ ოპოზიციურ მიტინგებს გულშემატკივრობენ, ეს არნიშნავს, რომ მთელი დასავლეთის და იმ სახელმწიფოების პოზიცია არის იგივე. საქართველოს თუ რამე შეირდება ახლა თქვენგან, ეს არის უფრო ძლიერი მხარდაჭერა. რუსთაველზე მომიტინგეთ არიგებში ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი 15 მაისს გამოჩნდა. დიპლომატს სამშობლოში უთხრეს, რომ სხვისი ქვეყნის აქციაზე დგომის კანონირი უფლება არ ჰქონდა. ლიბერალური ფაშიზმი ფსიქოლოგიური ზეწოლა და ბულინგი ყველას მიმართ, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს. რადიკალები თავს ესხმიან ყველას, ვინც ქართული ოცნების მხარდამჭერია ან სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენელია. სოციალურ ქსელებში პირადი ინფორმაციის გავრცელება და ქუჩაში შეურაცხყოფა ამ ჯგუფებისთვის უკვე ჩვეული ტაქტიკაა. კონკრეტულ მაგალითებზე გიორგი აბაზაძე მოგიყვებათ. ბულინგის ამორალური კამპანია და რადიკალების სამიზნედ ქცეული ქართული ოცნების წევრთა ოჯახები, შვილები და მშობლები. ლიბერალურმა ფაშიზმმა, როგორც ამას ქართულ ოცნებაში უწოდებენ, წითელი ხაზები გადაკვეთა. რადიკალების შეტევის ყველაზე ამორალური გამოვლინება სალომე ჯინჯოლავას გარდაცვლილი დის ფოტოს გამოქვეყნება და შეტევისთვის გამოყენება იყო. განმარტებების მიუხედავად ბულინგი მაინც გაგრძელდა. Аргументи თქვენ არ გაქვთ, სიმართლის ნატამალი თქვენს მხარეს არ არის და აი რა დაგრჩათ. ერთმანეთი შეაგულიანეთ ახლა და მოუწონეთ ჯგუფებში გარდაცვლილი ახალგაზრდა გოგოს ფოტოებზე ქილიკი. თუ გგონიათ, რომ მისი ფოტოების ასეთი ამორალური გამოყენებით მიან რომელიმე ჩვენგანს, მორალურად გატეხავთ მწარედ ცდებით, რადგან ძალიან მართლები ვართ საკუთარ თავთან, საკუთარ სამშობლოსთან და მის ღირსეულ ევროპულ მომავალთან. თქვენ უკვე გადაკვეთეთ წითელი ხაზი. ყველაფერი კი რადიკალების მიერ იგეგმება. ეს აქციების საორგანიზაციო ჯგუფებშიც კარგად ჩანს. ამ შემთხვევაში აქ მთავარი სამიზნე შვილებია. გავაკრათ რა პლაკატები ბევრი მათი ფიზიონომიებით. მეგობარი რომ ვკითხავს მის შვილს, ეს მამაშენი არ არის? შეტევაში ჩართეს მოკავშირე ოპოზიციური მედიებიც. მაგალითად, გუშინ როცა ხვანკიჩი მამუკამ დინარაძის ასაკოვან მშობლებთან მივიდნენ და მათგან ახსნა განმარტება მოითხოვეს. ფაშიზმია მშობლებზე და შვილებზე ბულინგის მცდელობა, მაგრამ ვერც ამით შეარყევთ სიმართლეს, ღირსებას და სიამაყეს, რაც ყველაფერზე მეტად აშინებს აგენტურას. საცხოვრებლებთან შეურაცხყოფელი წარწერები გაუკეთეს დეპუტატებს დიტო სამხარაძესა და ანზორ ბოლქვაძეს. ერთ-ერთი გეგმა სწორედ სახლებთან მისვლებია. ადამიანი ენჯიოშნიკი, რომელიც ამ წარწერებს აკეთებდა, მისი მთელი ოჯახი, მათი ბიზნესი არის რუსეთში. მამამისი ცხოვრობდა რუსეთში, იქ გარდაიცვალა, მისი ძმა დღემდე იქ ცხოვრობს. რუსეთიდან მარაგდება, ამარაგებს თავის ოჯახს სანხებით და ისე როგორც ელენე ხოშტარია შემთხვევაში, აი ეს ადამიანები აკეთებენ წარწერებს, ვთქვათ, რუსი და ასე შემდეგ აკეთებენ ყველაზე მამაღალ ანტირუსულ განცხადებებს. ფორთოხლის აპოლიტიკურ გამყიდველად გასაღებული ადამიანები კი არც მეტი არც ნაკლები ზურაბ გირჩი ჯაფარიძის აქტივისტები არიან. ამ კანონში სტიგმატირება არისო, მას მთელი ევროპელები გაიძახენ და მონაზე მეტი სტიგმა რა გინდა, რას ლაპარაკობთ? იცით საერთოდ მონა რა არის? მე კიდევ გავიმეორებ, მე ვარ მონა და ჩვენ ვართ მონები და 100 ლარის 50 ლარის გულისთვის დიდ დასხმებს სისტოკი უკავია პირში და ის თავისუფალი ადამიანია? ზურაბ ხაჩიძესთან შეურაცხყოფელი პერფორმანსის ავტორი კი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერია. მსგავს და კიდევ უფრო მძიმე აქტივობებს საჯაროდაც კი არგმობს ოპოზიცია. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ საკუთარ კოლეგას, ანუ მე, მიაყენა ყველაზე უფრო ცილისწამებული შეურაცხყოფა, როდესაც მე მიწოდა ადამიანი, რომელიც სხვა ქვეყნის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობს. ამასთან დაკავშირებით მე არ მომისმენია ქართული ოცნების არც ხელისუფლების წარმომადგენლების არც განმარტებები და არც რაღაც კონკრეტული დაგმობა. როდესაც 4ჯერ მისცეს საქართველოს კონსტიტუციიდან გასვლას ხმას, უკაცრავად თუ დისკომფორტი ექნებათ იმით, რომ მათ მოღალატეებს ეძახიან. ამ ადამიანებს საერთოდ რა მორალური უფლება აქვთ ილაპარაკონ ვინმე უფლებების დაცვაზე? ოპოზიციის რადიკალური ქმედებები ქართული ოცნებისთვის დამარცხებულ მდგომარეობაში მყოფთა სახის შენარჩუნების მცდელობაა. რადიკალური ოპოზიცია ძალიან ძიმედ დამარცხდა და ნუ ეს არის ერთგვარი უსისორი მცდელობა, რომ სახე შეინარჩუნონ, თუ სახე საკუთარი მხარდამჭერებისთვის, თუმცა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ვერ იქნება წარმატებული. ეს არის ლიბერალურ ფაშისტური
ქმედებები, ვრცელდებოდა დეპუტატების მობილურის ნომრები მოწოდებით, რომ ეგრეთ წოდებულ აქტივისტებს დაერეკათ თითოეულ დეპუტატთან, მათ შორის შეურაცხყოფელი მოწოდებებით. Და ამასთან დაკავშირებით მე არ მახსოვს არავის შეშფოთებული რეაქცია. ნებისმიერი ზეწოლა, ნებისმიერი ბულინგი არის აბსოლუტურად მიუღებელი, როგორც ერთი მხრიდან, ასევე მეორე მხრიდან. როდესაც ისინი ხელისუფლებაში იყვნენ, მაშინაც იგივე მეთოდები შემოიფარგლებოდნენ, უბრალოდ რომ მეტი შესაძლებლობები ჰქონდათ, პირდაპირ კლავდნენ, აუბედურებდნენ ოჯახებს. დღესაც იგივე საკეთებდნენ, აკეთებენ, უბრალოდ ბევრის გაკეთების შესაძლებლობა არ აქვთ. ევროკავშირის ელჩებს, რომ ჩვენთან არის წარმოდგენილი, თქვენ იმ ბოლშევიკურ თუ რა ვიცი ფაშისტურ მიდგომებს ხედავთ, ამჩნევთ? ის ევროპული და ამერიკული ფინანსები, რაც მიემართება ამ ფონდებში, ამ ორგანიზაციებში და მედიებში, რომელიც თურმე 84 ტყვია კეფაშიო და თქვენი ფონდები აფინანსებს, გამობრძანდით, ან შეუწყვიტეთ, ან დაგმეთ, ან ჩავთვლით, რომ თქვენ დიახ ახალისებთ აი ამ მიდგომებს. ფაშისტური მეთოდების ჩეტევა ნაციონალური მოძრაობის კარგად ნაცნობი ხელწერაა. მინარის ოპოზიციის მხარდამჭერი ელჩი, რომელიც მთავრობის მეთაურის შეფასებით ანტიკართული განცხადებებით გამოირჩევა, პიტერ ფიშერი, დიპლომატი გერმანიიდან, რომელიც გზავნილებში საკმაოდ არადიპლომატიურია, გერმანიის ელჩი გამჭვირვალობის კანონის მიღების გამო საქართველოს ევროკავშირში ვერ ხედავს. როგორც მოსალოდნელი იყო ამ განცხადებას, რადიკალებმა თავის დღის წესრიგი გიმოარგეს. მართველი გუნდი კი ელჩ ფიშერს ოპოზიციის წინასაარჩევნო კამპანიაში მონაწილეობას ახსენებს. ლევან მურჩიაშვილი გიამბობთ. მორიგი კრიტიკა პიტერ ფიშერისგან, უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის მიღების გამო გერმანიის ელჩი საქართველოს ადგილს ევროკავშირში ჯერჯერობით ვერ ხედავს. გერმანელმა დიპლომატმა ერთ-ერთ ტელეეთერში ინტერვიუს დროს პირდაპირ თქვა, რომ ევროკავშირში გაწევრიანებისთვის მოლაპარაკებების კარი არ გაიხსნება. თუ გსურთ შეუერთდეთ ევროკავშირს და აკმაყოფილოთ ჩვენი სტანდარტი, ჩვენ არ ვართ გლობალური ომის პარტიის წარმომადგენლები. ევროკავშირი არის პროექტი, რომელიც უკავშირდება მშვიდობას. შესაბამისად, ჩვენ გლობალური მშვიდობის პარტია უფრო ვართ. ეს გზავნილები თავად მის ავტორთან ერთად პრემიერ-მინისტრისთვის არასერიოზულია. ირაკლი კობახიძე პიტერ ფიშერს ლევოს წინასაარჩევნო კამპანიაში მონაწილეობას ახსენებს და აცხადებს, რომ ისეთი პასუხისმგებლობით სავსე ქვეყანა, როგორიც გერმანია, ასეთ დიპლომატს საქართველოში არ უნდა აგზავნიდეს. გერმანიის ელჩი ლელოსთან ერთად რეგიონში დადიოდა წინასაარჩევნო კამპანიაზე, ბოლნიში იყო ჩასული ლელოს ლიდერებთან ერთად. ასეთი არასერიოზული ქმედებების ფონზე ამ კაცის განცხადებს დიდ მნიშვნელობას ვერ მივანიჭებ. ეს არის ძალიან სამწუხარო მოვლენა. გერმანია, რომელიც ტრადიციულად გამოირჩეოდა, როგორც პასუხისმგებლობით აღსავსე სახელმწიფო, ასეთ ელჩებს არ უნდა აგზავნიდეს საქართველოსთან ერთ ქვეყანაში. პიტერ ფიშერის განცხადება ოპოზიციისთვის კიდევ ერთი საბაბი აღმოჩნდა იმისთვის, რომ ჩვეული დესტრუქციული რიტორიკის მუხტი არ დაეგდოთ. გარდა მოლაპარაკებების კარის არ გახსნით მუქარისა, ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ საქართველო კანდიდატის სტატუსსაც დაკარგავს. უფრო დიდი საფრთხეც არსებობს ამ განცხადებაზე, უფრო დიდი საფრთხეც. უკვე მოპოვებული ხალხის მიერ კანდიდატის სტატუსი შეიძლება დაკარგოთ ქართული ოცნების მიზანმიმართული მავნებლური მოქმედებით. ამ კანონის მოქმედების შედეგად საქართველოს ევროინტეგრაციის კურსი შეჩერდა, გეოპოლიტიკური არჩევანი ქართულმა ოცნებამ გააკეთა რუსეთის სასარგებლოდ, ამიტომ რა თქმა უნდა ევროკავშირში გაწევრიანების კონტექსტი პრაქტიკულად ეს ფანჯარა დახურულია. ევროინტეგრაციის გზაზე საქართველო რომ ყველაფერს აკეთებს, ამას მართველ გუნდში ხაზგასმით ამბობენ. აცხადებენ, რომ ქვეყნის შიდა პოლიტიკური გადაწყვეტილება ვერანაირ გავლენას ვერ მოახდენს პარტნიორულ ურთიერთობებზე მაშინ, როცა ეს ურთიერთობები ნამდვილად გულწრფელია. სახელისუფლებო გუნდში იხსენებენ იმ მოწოდებებსაც, რომელიც საქართველოს მისამართით კანდიდატის სტატუსის მინიჭებამდე ხმოვანდებოდა. გამჭვირვალობის რეესტრის დანერგვა არის საქართველოს შიდა პოლიტიკური გადაწყვეტილება და მას არანაირი სამართლებრივი კავშირი და გავლენა არ აქვს ჩვენი პარტნიორ ქვეყნებზე. შესაბამისად, ამ თემის წარმოჩენა, რომ თითქოს საქართველოს პარლამენტმა კანონის მიღებით და რეესტრის შექმნით, როგორც თქვენ გაქვთ 15 სახელმწიფოს ევროპაში, თითქოს თქვენ ქვეყნებში რამე შეცვალა, ან ჩვენს ურთიერთობებში რამეზე მოახდინა ზეგავლენა, რა თქმა უნდა, ეს არის საფუძველს მოკლებული. დამნაშავეების ციხიდან გამოშვება ყოფილა აუცილებელი, რომ კანდიდატის სტატუსი მიგვეღო, გვარამეას გულისხმობ და გამჭვირვალობამ შეიძლება ხელი შეუშალოს ქვეყნის ევროკავშირში ინტეგრაციას. აბსოლუტურად გაუგებარია ეს ყველაფერი, მით უმეტეს, როდესაც არავინ არ აკეთებს მითითებას კონკრეტულად რა ეწინააღმდეგება, რომელი ნაწილი ამ კანონის ევროპულ სტანდარტებს. ჩვენ წარმოგვიდგინეს
9 პუნქტიანი გეგმა, რომელსაც ძალიან მალე საფულში უკვე დასრულებული იქნება და შესრულებული იქნება ყველა პუნქტი და ეს არის იმისთვის, რომ გაიხსნას მოლაპარაკებები. საქართველო ყველაფერს გააკეთებს ამ გზაზე. პიტერ ფიშერი კრიტიკული განცხადებებით აქამდეც გამოირჩეოდა. მისი და ოპოზიციური პარტიების მჭიდრო კავშირების შესახებ სახელისუფლებო გუნდს არაერთი არგუმენტი წარმოუდგენია და ეს საზოგადოებისთვისაც უთქვამს. Тарас ნახავთ დღეს იმედი ლაივში, მაგდანეკა შვილი და გიორგი ფუტკარაძე გვერდებიან პირდაპირ სამთავროს. საღამოშვიდობისა დღეს იმედი ლაივში ვისაუბრებთ რადიკალების წამოწყებულ ბულინგის და ზიზღის კამპანიაზე. ჩვენი სტუმარი მუსიკოსი ზურა ხაჩიძე იქნება. პოლიტიკურ პროცესებს კი შეაფასებს ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერი გურა მაჭარაშვილი. გადაცემის მეორე ბლოკში საუბარი გაგრძელდება ეროვნულ ვალუტასთან დაკავშირებით. ვისაუბრებთ ლარის კურსზე და სტაბილურობის პერსპექტივებზე. გიორგი აბაშიშვილი ეკონომისტი შემოგვერთება იმედი ლაივში. გადაცემას ვიწყებ ზუსტად 23 საათზე. დროებით. მადლობა წარმატებები. გამჯერალობის კანონი კიდევ უფრო განამტკიცებს ქვეყნის სახელმწიფოებრიობას, სუვერენიტეტსა და დამოუკიდებლობას. ეს ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრობის წინაპირობაა. ასე ეხმიანება აჯერის მთავრობის თავმჯდომარე პარლამენტის მხრიდან ვეტოს დაძლევას და უცხოური გავლენის გამჭირვალობის შესახებ კანონის მიღებას. ამ კანონის მიღებით საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის დაკვეთა შესრულდა, ამბობს თორნიკე რიჟვაძე. ჩვენმა უმრავლესობამ პარლამენტში ძალიან მტკიცედ პატრიოტული სულისკვეთებით დაამტკიცა და შესაბამისად განამტკიცა ქვეყნის დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი. მიუხედავად წარმოუდგენელი ზეწოლისა და არნახული წნეხისა, ბოლო 12 წლის განმავლობაში საქართველო არის უფრო ძლიერი, უფრო დამოუკიდებელი და შესაბამისად ჩვენი პარტიის დამფუძნებლის ბატონი ბიძინა ივანიშვილის ძალისხმევით წარმოუდგენელი რისკის ფასად ქართული ოცნების პირობებში ვერავინ შეძლებს რომ ჩვენს ხალხს გარედან დაუნიშნონ, აურჩიონ წყალებში თავრობა და შეძლონ ჩვენს საშინაო საქმეებში ჩარევა. შესაბამისად გამჭვირვალობის კანონი ძალიან მალე მოგცემს შედეგებს, რომელიც კიდევ უფრო მეტად განამტკიცებს ჩვენ სახელმწიფოებრიობას, ჩვენ სუვერენიტეტს და დამოუკიდებლობას, რომელიც არის წინაპირობა სწორედ ევროპულ ოჯახში სრულფასოვანი წევრობის. ირაკლი კობახიძე სალუმე ზურაბიშვილის მიერ პოლიტიკური პარტიებისთვის შეთავაზებულ ქარტიას უცხოური აგენტების რეესტრს უწოდებს. პრემიერი აცხადებს, რომ ზურაბიშვილის გარშემო წარმოდგენილი პარტიები ერთი პოლიტიკური ძალაა. ეს ინიციატივა, რაც გახმოვანა სალუმე ზურაბიშვილმა, არის სინამდვილეში უცხოელი აგენტების რეესტრის შექმნის პირველი მცდელობა. რეალურად სალმე ზურაბიშვილმა უკვე დაიწყო უცხოელი აგენტების რეესტრის შექმნა, რომელშიც შესაბამისი პოლიტიკური პარტიები იყრიან თავს. მადლობა სალმე ზურაბიშვილს ამისათვის. რეალურად ჩვენ მანამდეც ვამბობდით, რომ სინამდვილეში ეს ყველა ადამიანი არის ერთი პოლიტიკური ძალა, რომელსაც ჩვენ უწოდებთ კოლექტიურ ნაცმოძრაობას, და ეხლა ხდება ამ კოლექტიური ნაცმოძრაობის სიის ფორმალიზება, უცხოელი აგენტების სიის ფორმალიზება. ამისათვის განსაკუთრებული მადლობა სალმე ზურაბიშვილს. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20-ზე. ჯანდაცვა სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. პარლამენტში დღეს ჯანდაცვის მინისტრს მოუსმინეს მიხეილ სარჯულაძე კანონმდებლობის წინაშე მოხსენებით მინისტრის საათის ფორმატში წარდგა. მანჩი გაბელია მოგუყვება უფრო მეტს. ჯანდაცვის მინისტრის საათი დაახლოებით 4 საათს გაგრძელდა. ეს იყო პირველი ვიზიტი მას შემდეგ, რაც დეპუტატის რანგიდან მინისტრის პოზიციაზე გადაინაცვლა მიხეილ სარჯველაძემ. მან ბოლო ერთი წლის განმავლობაში გატარებული რეფორმები წარმოადგინა და შეაჯამა და მათ შორის ის სამითვე, რაც მან ჩაიბარა ჯანდაცვის სამინისტროს პორტფელი. შემდეგ უკვე შეჯამებაში და კითხვა-პასუხის რეჟიმის დროსაც დიდი დრო დაეთმო იმ საკითხის განხილვას, რომელიც შეეხება ბოლოდროინდელ ღელვას სახელმწიფო ჯანდაცვის პროგრამებთან დაკავშირებით. ბეთ ჩვენ ოპოზიციის ნაწილისგან გვესმოდა შფოთვა და შეფასებები მის თაობაზე, შესაძლოა რისკის ქვეშ დამდგარიყო, ვინაიდან საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების მხრიდან ფინანსდებოდა ნაწილი. მინისტრი გამორიცხავს ასეთი რისკის არსებობას. დღეს ჩვენ ასევე მოვისმინეთ პოლიტიკური მიმართვები უმრავლესობის მხრიდან და დაისვა კითხვები მიმდინარე ჯანდაცვის პროგრამებს. გამოდიან ახლა და იძახიან, რომ ონკოლოგიური პაციენტები, ბავშვები განსაკუთრებით დარჩებიან დაფინანსების გარეშე
გამჭვირვალობის კანონის მიღებასთან დაკავშირებით. ეს არის მტკნარი ტყუილი. თუ კი აი ვინმე აკეთებს რამეს სასიკეთოს საქველმოქმედოს ონკოლოგიური პაციენტი ბავშვის დასახმარებლად საქართველოში. ასეთი უცხოეთიდან მომდინარე ასეთი ინტერესი, ასეთი ინიციატივა, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ შეკებას იმსახურებს და მე არ მგონია, რომ ვინმე იქ რაღაცა გამოაშკარავების გამო ექმნებოდეს ისეთი დისკომფორტი, რომ ის აწი ვეღარ გააგრძელებს ამ საქმიანობას. ჯანმრთელობა ყველასთვის და ყველა ჯანმრთელობისთვის. პროგრამები, ზოგი ჯანდაცვის პროგრამები ხორციელდება დედაქალაქში და სამწუხაროდ ვერ ხორციელდება ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში. აქ არის ძალიან დიდი ყურადღება საჭირო. თავარია, რომ თავიდან უნდა ავიცილოთ შიდა სამკურნალო მიგრაცია. აუცილებელია 2025 წლის ბიუჯეტში დანახარჯები ჯანმრთელობაზე იქნეს აწეული 3%-ზე. ამ რადიკალმა ოპოზიციამ მოახერხა და ბოლო 2 წლის განმავლობაში იმდენი მნიშვნელოვანი სხდომა გააცდინა ჯამურად, რამდენიც არც ერთ სხვა ოპოზიციას წინა 25 წლის განმავლობაში არ გაუკეთებია. ეს არის მაგალითი საპარლამენტო დემოკრატიას, როგორ ხედავს ჩვენ ხელისუფლება, როგორ ხედავს ეს ოპოზიცია, ვინც როგორ ჩანს მხოლოდ ლოზუნგებზე და უსაფუძო კრიტიკულ განცხადებებზე არის პასუხისგებელი. ჯანდაცვა ნამდვილად არის იმის მაგალითი და დასტური, რომ ჩვენი ხელისუფლების პირობებში ადამიანი მასზე ზრუნვა დაბრუნდა სახელმწიფოს ყურადღების ცენტრში. ამას ადასტურებს ის, რომ დღეის მდგომარეობით 10 მილიონ შემთხვევაზე, სამედიცინო შემთხვევაზე მეტი აქვს დაფინანსებული სახელმწიფოს. როგორც იცით, საპარლამენტო ოპოზიციის დიდი ნაწილი არის ბოიკოტში, შესაბამისად ისინი ჯანდაცვის მინისტრის საათს არ დასწრებიან. უმრავლესობის მხრიდან კითხვები დაისვა DRG სისტემასთან დაკავშირებით რეფერენტულ ფასებზე, რომელიც ფარმაცევტული ბიზნესისთვის ინერგება მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის კუთხით, ხოლო მიხეილ სარჯულაძისგან მოვისმინეთ ასევე სტატისტიკა, მათ შორის შიცისა და ჰეპატიტის მკურნალობის მიმართულებით. დღეს ითქვა, რომ ჰეპატიტის ელიმინაცია უკვე დასასრულს უახლოვდება და მიმდინარე წელს ქვეყანა შეძლებს თქვას, რომ აღნიშნული გამოწვევა უკვე დამარცხებულია. მადლობა მანჩი გაბელიას. ჩინეთის მიმართულებით პირველი პირდაპირი ავიარეისი შესრულდება. საქართველოს მოქალაქეებს საშუალება ეძლევათ ჩინეთში უვიზოდ იმოგზაურონ და ქვეყანაში ერთჯერადად შესვლისას 30 დღეს დაჰყონ. ანუ კი ჩხიკვაძე გვეტყვის უფრო მეტს პირდაპირ ეთერში. დაახლოებით 1 საათში თბილისი ურმუჩის მიმართულებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან აფრინდება თვითფრინავი, რომლის ბორტზე მყოფი საქართველოს მოქალაქეები იქნებიან პირველები, ვინც ჩინეთის მიმართულებით ვიზო რეჟიმით გაფრინდებიან. როგორც ვიცით, საქართველოსა და ჩინეთ შორის არსებული შეთანხმების თანახმად საქართველოს მოქალაქეებს ჩინეთის მიმართ ჩინეთში შეუძლიათ ჩასვლა ყოველგვარი სავიზო პროცედურების გავლის გარეშე და იქ შეუძლიათ დარჩნენ 30 დღე. გეტყვით იმასაც, რომ დღეიდან ამოქმედ დაემატა რეისები, თუ აქამდე ჩინეთის მიმართულებით ერთი კვირის განმავლობაში 4 რეისი მიემართებოდა, ახლა ეს რიცხვი გაიზარდა და ერთი კვირის ყოველ დღე იქნება რეისები ჩინეთის მიმართულებით. ჩვენ ჩავწერეთ აქ მყოფი ქართველები, რომელიც ჩინეთში მიემართებიან და ისინი ამბობენ, რომ მათთვის უვიზო რეჟიმის ამოქმედება არის საკმაოდ დიდი კომფორტი. ასევე ჩავწერეთ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, რომელიც ამბობს, რომ ეს შეთანხმება კიდევ უფრო ცხადყოფს ორ ქვეყანას შორის არსებულ სწორ სტრატეგიულ ურთიერთობას. ძალიან დიდ ბენეფიტებს მოუტანს ორივე ქვეყანას. წარმოიდგინეთ, თქვენ ტურისტები, რომლებიც ვიზის გარეშე მგზავრობენ, მეწარმეები და ბიზნესმენები, რომლებიც შესაძლებლობა ექნებათ ვიზის გარეშე ჩავიდნენ, კულტურის სფეროს წარმომადგენლები, სპორტსმენები, მეცნიერები, შესაძლებლობა ექნებათ ადვილად იმოგზაურონ, თავისუფლად იმოგზაურონ და ისეთ ღონისძიებებში მიიღონ მონაწილეობა და ისეთი პარტნიორობა დაამყარონ ადგილობრივებთან, რომლებიც ორხრივ თანამშრომლობას, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო გააღმავლეს და კიდევ უფრო წინწაწეს. კონკრეტულად მეწარმეებს რაც შეეხება და ბიზნესმენებს, მათ შესაძლებლობა ექნებათ წარმოადგინონ თავიანთი პროდუქცია, საქართველოს წარმოული პროდუქცია და შესაბამისად იპოვონ ახალი პარტნიორები. ეს ხელს შეუწყობს ექსპორტის გაზდას და ორხრივ თანამშრომლობას. სავიზო რეგულაციის შემსუბუქება არის მნიშვნელოვანი მუხტი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების, სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების. ძალიან სიმბოლურია, რომ დღევანდელი დღე ერთის მხრივ გულისხმობს იმას, რომ პირველი რეისით მიყვება საქართველოს მოქალაქეები ამ რეისს, ანუ ის ადამიანები, რომლებიც უკვე უვიზოდ იმოგზაურებენ ჩინეთში, მაგრამ მეორეს მხრივ დღევანდელი დღიდან ჩვენი პარტნიორი ავიაკომპანია China Southern Airlines-ი გადადის ყოველდღიურ ოპერირებაზე. უკვე ხედავთ გაზრდილ ტურისტულ ნაკადებს
ჩინეთიდან და რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია პირდაპირი ფრენები, უმნიშვნელოვანესია ის რომ გაიზარდოს სიხშირეები იმისთვის რომ ჩვენმა ქვეყანამ შეძლოს და განახორციელოს ის მთავარი სტრატეგია ჩვენი სამოქმედო გეგმის, რაც გულისხმობს ბაზრების დივერსიფიკაციას ეკონომიკის ყველა დარგში. უიზო მიმოსვლა ჩვენთვის ძალიან კომფორტული აღმოჩნდა, რადგან ზედმეტი სირთულეების გარეშე შეუძლებთ წავიდეთ ჩინეთში და ვიასპარეზოთ მრავალი კარგი გუნდების წინააღმდეგ. შეგახსენებთ, რომ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მხრიდან საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმის ამოქმედების შესახებ დოკუმენტს ხელი 26 თებერვალს მოეწერა. დიდი მადლობა ანუკი სამკიჩხიკვაძე იყო. და ინფორმაცია, რომელიც ეს წუთია გავრცელდა, ჩვენ ცოტა ხნის წინ მივიღეთ ვიდეო მასალა, რომელიც ასახავს კიდევ ერთ მცდელობას ბულინგისას. ვრცელდება ინფორმაცია, რომ დეპუტატს, ქართული ცნების წარმომადგენელს, ასევე ცნობილ პიანისტელს ბოლქვაძეს პარიზის აეროპორტში დაესხნენ თავს და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს ანა დოლიძის დამ ჯინო დოლიძემ და მისმა მეუღლემ თამუნა ჯინჯარაძემ. გამჭვირვალობა საქართველოსთან ერთად, როგორც ჩანს, დასავლეთსაც უპირობოდ სჭირდება. დასავლური მედიის ცნობით, ევროკომისიის პრეზიდენტს 10,000-ობით ევროს დამალვას ედავებიან. ამერიკის წარმომადგენელთა პალატა კი მათი მთავრობისა და მთავრობასთან დაკავშირებული ორგანიზაციების მიერ უცხო ქვეყნებში დახარჯული მილიარდების ანგარიშს ითხოვს. თემით მარიამ გიგანი დაინტერესდა. If I'm elected as president, თუკი პრეზიდენტად ამირჩევენ, კომისიისთვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი იქნება ევროპის დემოკრატიული ფარის შექმნა, რომელიც უცხოური გავლენისა და მანიპულაციების უდიდეს საფრთხეებზე გაამახვილებს ყურადღებას. ევროკომისიის პრეზიდენტის ამ წინასაარჩევნო დაპირების ფონზე ფონ დერ ლაიენი არჩევნებში უცხოური გავლენებისა და მანიპულაციების წინააღმდეგ ბრძოლის მიზნით დამტკიცებული რეგულაციების დარღვევა შეამხილეს. კერძოდ, საუბარია გამჭვირვალობისა და პოლიტიკური რეკლამების შესახებ წესებზე, რომელიც მისივე საპრეზიდენტო ვადის პერიოდშია მიღებული. პოლიტიკოს ცნობით, ურსულა ფონ დერ ლაიენმა Google-ის პლატფორმაზე 70,000 ევროს ღირებულების პოლიტიკური რეკლამა ისე განათავსა, რომ Google-ის გამჭვირვალობის რეესტრში რეკლამის დამფინანსებლად არც საკუთარი სახელი მიუთითა და არც თავისი პარტიის. რეკლამის რეალური შემსყიდველის გაუმჟღავნებლობა უკანონო ქმედებას არ წარმოადგენს, თუმცა ევროკავშირმა ცოტა ხნის წინ მიიღო წესები ონლაინ საარჩევნო კამპანიების გამჭვირვალობის უზრუნველყოფის მიზნით. გარდა ამისა, ფონ დერ ლაიენის ევროპის სახალხო პარტია ხელს აწერს მოახლოებულ არჩევნებში ქცევის ნებაყოფლობით კოდექსს, რაც პოლიტიკური რეკლამებისა და საარჩევნო კამპანიის გზავნილების გამჭვირვალობის აუცილებლობას ითვალისწინებს. თუკი ევროკომისიის პრეზიდენტი ორმაგ სტანდარტებშია შემჩნეული და 10,000-ობით ევროს ოდენობის ხარჯების დამალვას ცდილობს, შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის საგარეო საქმეთა კომიტეტი ამერიკის მიერ უცხო ქვეყნებში დახარჯული მილიარდობით დოლარის გამჭვირვალობას ითხოვს. USAID, არასამთავრობო ორგანიზაციების სააგენტოები, USAID, ამერიკის გლობალური მედია სააგენტო თუ სხვა ორგანიზაციები იღებენ გრანტებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. იქამდე ვიდრე ეს სააგენტოები და ორგანიზაციები დეტალურ ინფორმაციას არ მოგვაწვდიან თითოეული გრანტისა თუ ქვეგრანტის შესახებ, ჩვენ ერთი დოლარიც კი აღარ უნდა მოგცეთ. ძალიან ხშირ შემთხვევაში წარმოდგენაც კი არ გაქვთ სად იხარჯება ფული. წავიკითხე ავღანეთში სპეციალური გენერალური ინსპექტორის ანგარიში, საიდანაც ირკვევა, რომ თანხა პირდაპირ თალიბანს მისდიოდა. საუბარია 54 პარტნიორ სააგენტოზე, რომელიც თალიბანს აფინანსებს და აქედან 79 საერთოდ არასახელებს, თუ რა შეიხარჯება ამერიკელი ხალხის ფული. ამ 79 სააგენტოს საბანკო ანგარიშები თუ გაყინეთ ამის საპასუხოდ, ან რომელიმე ოფისი თუ დაიხურა. თანხა პირდაპირ თალიბანს არ მისდის, გრანტები მისდის გაეროსა და სააგენტოებს. თქვენ ახლა ამერიკელ ხალხს ატყუებთ. რესპუბლიკელმა კონგრესმენმა ენტონი ბლინკენისგან გრანტის მიმღები ორგანიზაციების ანგარიშ ვალდებულების მიზნობრიობის შესახებ დეტალური ინფორმაციისა და დახარჯული თანხის გამჭვირვალობის უზრუნველყოფა მოითხოვა. ბრაიან მასტმა ბლინკენს ასევე მოუწოდა, რომ დროული რეაგირება მოხდეს იმ სააგენტოებზე, რომლებიც ინფორმაციას არასაჯაროვებენ. მოლდოვის მთავრობამ კი 5 ტელეარხს მაუწყებლობის ლიცენზია შეუწყვიტა. მთავრობის განცხადებით ისინი საეჭო წყაროებიდან ფინანსდებიან. საქმე ეხება არხების მფლობელ სამ კომპანიას, რომლებმაც საბანკო ანგარიშებისა და დაფინანსების წყაროების შესახებ სრული ინფორმაცია არ წარადგინეს. კომპანიების შემოწმების შემდეგ ინვესტიციური პროექტების საბჭომ დაადგინა, რომ ტელეარხები თანხებს ფულის გათეთრებასა და თაღლითობაში ბრალდებული და
გასამართლებული ორი ბიზნესმენისგან იღებდნენ. ესენი არიან პარტია შორის დამფუძნებელი ილიან შორი და ყოფილი დეპუტატი ვლადიმერ პლახოტნიკოვი. ორივემ სამართლებრივი დევნის დაწყებისთანავე მოლდოვის ტერიტორია დატოვა. Მომთაბარე მეცხოველეობა თუშეთში ამბავი მთებსა და ადამიანებზე ეთნოგრაფიულ მუზეუმში სამი ფოტოგრაფის მიერ მეცხვარეობის ტრადიციების ამსახველი ფოტოგამოფენა გაიხსნა. მათ შორის არის იტალიელი მეცნიერის მასიმო მირაბელას ნამუშევრები, რომელმაც საქართველოში საუკუნების განმავლობაში შემონახულ მეცხვარეობის ტრადიციასა და მომთაბარე მწყემსების ცხოვრებაზე კვლევა დაიწყო. შორენა კოპალეიშვილი გიამბობთ. ეთნოგრაფიულ მუზეუმში ფოტოკადრებად ჩამოტანილ ამბავს მთებსა და ადამიანებზე 1894 წელს აშენებული ჭედელ პავლე შენგელიას ოდა სახლი მასპინძლობს. შირაქის ველზე მზის სამოსვლისას გადაღებული დაუჯერებელი კადრი იტალიელი ეთნოგრაფის კვლევის ნაწილია. ფოტო გამოფენა თუშეთის მეცხვარეობაზე, რომელიც საქართველოში ჯერ კიდევ ბრინჯაოს ხანიდან თარიღდება, მალე მასიმო მირაბელას არქეოლოგიური მისიით გაგრძელდება. აღმოჩნდა, რომ ბევრმა არაფერი იცი საქართველოში თანამედროვე მომთაბარეების მწყემსების ცხოვრებაზე. ეს გამოფენა არის ნაწილი მკვლევის, რომელიც წელს თუშეთში სიცილიის გეოგრაფიული საზოგადოების მხარდაჭერით არქეოლოგიური სამუშაოებით გაგრძელდება. იმისთვის, რომ სრული სურათი გქონდეს მეცხვარეობის ამ საოცარი ტრადიციის შესახებ, რაც თქვენს ქვეყანაში საუკუნეები არსებობს. ფოტოჟურნალისტისთვის მნიშვნელოვანია კადრის დაჭერა წამებში. შემდეგ უკვე რაღაც სახესირებს ერთგვარი კადრი და 16 წლიდან დღემდე რჩება ნიკოლო ვინჩენცო მალვესტუტოს მთავარ ფოტოისტორიებად მეცხვარეობა. ამ ტრადიციის ამსახველი ფოტოამბებით საქართველოზე კიდევ ბევრი რამ დარჩა მოსაყოლი დამთვალიერებლისთვის. მომავალშიც მაქვს ძალიან ბევრი გეგმა, რომ საერთაშორისო მედიებში, პრესაშიც გავუშვა და ერთგვარი სერია გავაკეთო არამხოლოდ მეცხვარეობაზე, არამედ მის ისტორიაზე. როგორ დავგეგმოთ მოგზაურობა საქართველოში პოლონელი ფოტოგრაფისთვის მეორე სამშობლოს აღმოჩენა საქართველოს სახით ამ სახელწოდების წიგნად იქცა. მაგდალენა კონიკიმ ქართულიც ისწავლა, ცხენოსნობაც და თუშეთში საპატიო სტუმრის სტატუსიც მოიპოვა, სადაც ყოველთვის ელიან. ყოველ წელს, როცა სხვა ქვეყანაში ვიხავი, ძალიან მენატრებოდი საქართველოს. და ეხლა აქ ცხოვრობ და აქ ჩემი პროექტები არის. უდიდესი ჩემი პროექტი არის თუშეთში, 7 წელი უკვე. და ეს ციგნისთვის პროექტი იქნება, ჩემი სურათები პლუს ინტერვიუ ხალხთან. მოგზაურობა სამი ფოტოგრაფის ისტორიებში, მთებსა და ადამიანებზე ეთნოგრაფიულ მუზეუმში 13 ივნისამდე გაგრძელდება.